მაჩასე ვაგრძელებ ჩვენს ლექციას, რომელი ლექციაც ეხება ანუ არის პირველი ლექცია და როგორც გითხარით სალექციო კურსის შესავალ ნაწილში ჩვენ ლექციებს ვიწყებთ ნასყიდობის ხელშეკრულების სამართლებრივი ინსტიტუტის შესწავლის საკითხით, რომელი ინსტიტუტით ასევე იწყება საქართველოს სამოქალაქო კოდექსში ვალდებულებითი სამართლის კერძო ნაწილი. მანამ სანამ გადავალთ ასე ვთქვათ ნასყიდობის ხელშეკრულების ნორმატიული რეგულირების საკითხზე და მის მნიშვნელობაზე, მინდა შევეხო რამოდენიმე საკითხს, რომელიც მნიშვნელოვანი არის იმისაც, რომ კარგად გავიგოთ თუ რას წარმოადგენს ნასყიდობის ინსტიტუტის ზოგადად, რა არის მისი არსი და ასე ვთქვათ რით იყო განპირობებული საერთოდ ნასყიდობის როგორც ასეთის წარმოშობა. უნდა უმადლოვდეს თუ არა ის თავის წარმოშობას, რომელიმე სხვა ხელშეკრულებას, თუ თვითონ წარმოადგენს პირველად ასე ვთქვათ ხელშეკრულებას და მისგან არის ნაწარმოები სხვა ხელშეკრულები. როგორი არის მისი ისტორიული განვითარება და რამგანა პირობა ამ ხელშეკრულების ნორმატიულ სამართლებრივ რეგულირება, ანუ მისი იმპლემენტირება მოქმედ კანონმდებლობაში. სლაიდზე თქვენ ხედავთ ასე ვთქვათ რამოდენიმე საკითხს, რომელი საკითხებიც არის საკითხები, რომლებიც მინდა რომ განვიხილოთ ჩვენი პირველი ლექციის ფარგლებში. ბუნებრივია არ გულისხმობ ლექციის ამ კონკრეტულ ნაწილს, არამედ გულისხმობ მთლიანად პირველი ლექციის სხვადასხვა ნაწილებს. ჩვენ უნდა აუცილებლად შევეხოთ ნასყიდობის, როგორც გითხარით, ინსტიტუტის წარმოშობის წინაპირობებს, შემდგომ შევეხებით ნასყიდობის ხელშეკრულების მოქმედ ნორმატიულ რეგულირებას, გულისხმობ სამოქალაქო კოდექსში არსებულ მუხლების შესწავლას და მათ დეტალურ ანალიზს. ამის გარდა შევეხებით ბუნებრივია ეგრეთ წოდებული განვადებით ნასყიდობის საკითხებს, შევეხებით გამოსყიდვის უფლებას, უპირატესი შესყიდვის უფლებას და ასევე შევეხებით ისეთ უმნიშვნელოვანეს საკითხს, როგორიც არის საერთაშორისო სავაჭრო ტერმინები, რომლებიც გამოიყენება ძირითადად საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობებში, საერთაშორისო ნასყიდობისას და ისევე უკვე 2010 წლიდან აქტიურად გამოიყენება ქვეყნის შიგნით დადებულ ნასყიდობის ხელშეკრულებებთან დაკავშირებით. მაშასე პირველი კითხვა, რომელი კითხვაც ჩნდება, არის შემდეგი: თუ როდის რა ვითარებაში წარმოიშვა პირველი ნასყიდობის ხელშეკრულება და რით იყო უშუალოდ ამ ხელშეკრულების წარმოშობა განპირობებული. შეიძლება ითქვას, რომ ნასყიდობის როგორც ინსტიტუტის წარმოშობა პირველ რიგში დაკავშირებულია ასეთი ინსტიტუტის არსებობის აუცილებლობასთან, ხოლო ასეთი ინსტიტუტის არსებობის აუცილებლობა თავის მხრივ დაკავშირებული არის საკუთრების, როგორც არსებობის ისევე გააზრების საკითხთან. მოდით ვიმსჯელოთ თუ კონკრეტულად უშუალოდ ადამიანის არსებობისა და განვითარების რომელ კონკრეტულ ეტაპზე დგება საკითხი ნასყიდობის ხელშეკრულების აუცილებლობის. თქვათ, სლაიდზე თქვენ ხედავთ, ეს არის პირველყოფილი ადამიანის სურათი, რომელიც მე ასე მოვიძიე ინტერნეტით. შეიძლება, ну, ალბათ მსგავსი არის იმ ადამიანის. პირველყოფილი, ასე თქვა, თემური წყობილების დროს ადამიანის მიერ საკუთარი თავის გამოკვება ხდებოდა ძირითადად იმ საკვების მეშვეობით, რომლის მოპოვებაც მას შეეძლო. ფსიქოლოგიურად ადამიანისთვის რთული წარმოსადგენი იყო ის, რომ მას შეეძლო ასე ვთქვათ ეკვება იმ საკვებით, რომელიც მისი უშუალოდ მის მიერ მოპოვებული არ არის. ან მაგალითად გამოეყენებინა ის საბრძოლო თუ სამეურნეო დანიშნულების იარაღი, რომელი იარაღიც ასევე მის მიერ შექმნილი არ არის. შესაბამისად ან ვთქვათ მაგალითად შემოსა იმ სამოსით, რომელი სამოსიც ასევე, ну, პრიმიტიულ სამოს გულისხმობ, ბუნებრივია ამ შემთხვევაში გულისხმობ ალბათ ამათო ანუ გარეული ცხოველების ტყავს. შესაბამისად, როდესაც ადამიანი ხედავდა, რომ არსებობს სხვა ადამიანი, რომელი ადამიანს ასევე ნადირობს, მას გაუჩნდა სავარაუდოდ იმის სურვილი, რომ გაემდიდრებინა თუნდაც თავისი ან საკვები რაციონი, ან თქვათ ის იარაღები, რომელი იარაღებსაც გამოიყენებდა თქვათ საბრძოლო დანიშნულებისათვის ან სამეურნეო დანიშნულებისათვის და პირველი ასე ვთქვათ შეთანხმება იმის შესახებ, რომ მას გაეცვალა თუნდაც
ან საკვები, ან საკვებში გაეცვალა მაგალითად კონკრეტული სამეურნეო დანიშნულების იარაღი, ან სამეურნეო დანიშნულების იარაღში გაეცვალა საბრძოლო დანიშნულების იარაღი, ან თქვათ რომელიმე მათგანში გაეცვალა პრიმიტიული სამოსი, ასე თქვათ წარმოშობს იმ ურთიერთობებს, რომელ ურთიერთობაშიც ხდება სხვისი ადამიანის მიერ მოპოვებული ან საკვების, ან თქვათ დამზადებული სამეურნეო თუ საბრძოლო იარაღის გამოყენება საკუთარი ინტერესებისათვის და ამავდროულად საკუთარი გარკვეული, ასე ვთქვათ, საკუთრების, ნუ მე არ საუბრობ იმაზე, არსებობდა თუ არა იმ დროს საკუთრების როგორც ასეთის გააზრება, მაგრამ გადაცემა იმის სანაცვლოდ, რომ თვითონ კონკრეტულმა ადამიანმა ისარგებლოს მეორე ადამიანის მიერ დამზადებული, ასე ვთქვათ, სამეურნეო დანიშნულების იარაღით, ან ვთქვათ, მოპოვებული საკვებით. ასე შეიძლება ითქვას, რომ და ნუ აქტიურად უნდა აღინიშნოს, რომ არის გარკვეული, ასე ვთქვათ, ვარაუდი იმის შესახებ, რომ ვთქვათ, თუნდაც სამეურნეო და საბრძოლო დანიშნულების იარაღი საკმაოდ აქტიურ, ასე ვთქვათ, მიმოქცევაში იყო, ანუ გულისხმობ, წარმოადგენდა დღევანდელი, ასე ვთქვათ, გაგებით გაცვლის ხელშეკრულების ობიექტებს. ვთქვათ, ისეთი დანიშნულების იარაღი, რომელიც როგორიც არის, ვთქვათ, ნაჯახი, რომელიც გამოიყენება როგორც საბრძოლო, ისე ვთქვათ, სამეურნეო დანიშნულებისთვის, გვევლინება პირველი გაცვლის ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ წამყვან, ანუ პოპულარულ ობიექტად. როგორც ხედავთ, ადამიანის მიერ წარმოებული სამეურნეო ცხოვრების განვითარებამ წარმოქმნა აუცილებლობა ამ თუ იმ ნივთების გაცვლისა. ნივთების გაცვლის დამკვიდრება და სამეურნეო საქმიანობაში ამ ხერხის აქტიურმა გამოყენებამ განაპირობა სასაქონლო ბრუნვის დროს გამოსაყენებელ ობიექტთა სასაქონლო ეკვივალენტის არსებობის აუცილებლობა. ასე მაგალითად, სასაქონლო ეკვივალენტად ადრეულ სასაქონლო ეკვივალენტის ადრეულ ნიმუშებად შეიძლება მივიჩნიოთ, ვთქვათ, როგორც სლაიდზე ხედავთ, ხშირ შემთხვევაში მსხვილფეხა პირუტყვი, ტყავი, გულსაკიდები, გაცვლისას გამოიყენებოდა სასაქონლო ეკვივალენტის საკმაოდ ფართო წრე და ხშირ შემთხვევაში იყო დამოკიდებული იმაზე, თუ უშუალოდ რა მოთხოვნილებები აქვს ამა თუ იმ თემში გაწევრიანებულ ადამიანებს. უნდა აღინიშნოს, რომ მოგვიანებით სასაქონლო ეკვივალენტის სახით გამოიყენებოდა სხვადასხვა ლითონისაგან დამზადებული ეგრეთ წოდებული ზოდები. თქვენ ხედავთ სლაიდზე, სლაიდის შუაში, აი ქვედა ნაწილში აქ მოცემული არის ძველი დროის ეგრეთ წოდებული ზოდები, ანუ სხვადასხვა ლითონისაგან დამზადებული ზოდები. ამ ზოდების ასე ვთქვათ, შექმნამ გარკვეულწილად განაპირობა კონკრეტული ლითონების, როგორც ლითონების სამოქალაქო ბრუნვიდან ამოღება, ვინაიდან მას გარკვეულწილად ნამატი მნიშვნელობა ენიჭებოდა. ნამატი მნიშვნელობაში გულისხმობ მნიშვნელობას, რომელსაც იძენდა ნივთი, როდესაც ეს ნივთი ხდებოდა სასაქონლო ეკვივალენტის დატვირთვის მქონე, ანუ იძენდა სასაქონლო ეკვივალენტის ფუნქციას. საქონლის ლითონის ზოდებში გაცვლის დროს დღის წესრიგში დგებოდა ლითონის, აი შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ, ლითონის ხარისხის დადგენა. მაგალითად, სპილენძის შემთხვევაში ხდებოდა ზოდის დარტყმა და კონკრეტულ ნივთზე, და ასე ვთქვათ, ზოდის ხარისხი დგინდებოდა, ასე ვთქვათ, სპილენძის ზოდის დარტყმის შემდეგ გამოცემული ხმის მიხედვით. უნდა აღინიშნოს, რომ იმ დროს, როდესაც ზოდი უკვე, ასე ვთქვათ, გახდა გარკვეულწილად სასაქონლო ეკვივალენტი, ურთიერთობა მარტივდებოდა ადამიანებს შორის გულისხმობ გაცვლის ხელშეკრულების რაოდენობა, ანუ დადებულ ხელშეკრულების რაოდენობა ბუნებრივია იზრდებოდა, ვინაიდან, ასე ვთქვათ, ზოდების მეშვეობით განხორციელებული ოპერაციები ბევრად უფრო ადვილი იყო თავისი დახორცელების თვალსაზრისით, ვიდრე თქვათ, როდესაც სასაქონლო ეკვივალენტად გვევლინებოდა თუნდაც მსხვილფეხა პირუტყვი. ბუნებრივია, ზოდის გარეთანა ერთი ადგილიდან მეორე ადგილას ბევრად უფრო მარტივი არის, ვიდრე პირუტყვის საკმაოდ დიდი რაოდენობის გადაყვანა ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე და რაიმეში გაცვლა.
მაგრამ ამავდროულად იმ დროს, როდესაც ხდებოდა პირველი გამოყენება, ასე ვთქვათ, ლითონის ზოდების, ეს ზოდები იყო ბუნებრივი სხვადასხვა ფორმის და სხვადასხვა, ანუ სხვადასხვა გეომეტრიული ფორმის და სხვადასხვა წონის. შესაბამისად, დღის წესრიგში დგებოდა საკითხი, რომელიც საკითხიც არის გარკვეული სისტემატიზაცია ამ ზოდების, ვინაიდან სხვა შემთხვევაში აუცილებელი იყო ყოველთვის აწონა ამ ზოდის, მისი ხარისხის შემოწმება, რაც ასევე დიდ დროს მოითხოვდა. ამან განაპირობა, ასე ვთქვათ, ზოდებთან დაკავშირებით მათი სისტემატიზაციის ოდნა, ანუ გადახალისება, ანუ გარკვეულ სისტემაში მოყვანა, რამაც განაპირობა ზოდებისათვის გარკვეული გეომეტრიული ფიგურის მიცემის საკითხი. ბუნებრივია, როდესაც ზოდები ერთმანეთს დაემსგავსა და მათი გეომეტრიული, ვთქვათ, ფორმა იყო პრაქტიკულად იდენტური, ყველა მიცოდა თუ ესა თუ ის კონკრეტული ზოდი, ანუ კონკრეტული ფორმის და შესაბამისად ზომის ზოდი, რის, ანუ რომელ საქონელზე რა სახით უნდა გაცვლილიყო, ანუ კონკრეტულად რის ეკვივალენს წარმოადგენდა. დღის წესრიგში დადგა ბუნებრივია საკითხი უნივერსალური ეკვივალენტის შექმნის და დაისვა რამოდენიმე კითხვა, თუ როგორი უნდა იყოს საქონლის უნივერსალური, ასე ვთქვათ, ეკვივალენტი. ის უნდა ყოფილიყო მაქსიმალურად ტრანსპორტაბელური და ბუნებრივია სტაბილური, რაც უდრის მის მაღალ სახმარ ღირებულებას და ასევე იშვიათობას. ასეთად მოგვევლინდა ჩვენ ლითონები, ოქრო და ვერცხლი, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ შემდგომ უკვე ბუნებრივი, ანუ მოგვიანებით მათ ეწოდა პირობითად ძვირფასი ლითონები, ანუ კეთილშობილი ლითონები, და დაკავშირებული იყო მათი, ასე ვთქვათ, უჟანგავობა და უცვლელობა ქიმიური თვალსაზრისით, ეგრეთ წოდებულ ნამატ აღქმასთან, ანუ სპეციფიურ ღირებულებით აღქმასთან, რომელიც, ასე ვთქვათ, იმ დროს კავშირში იყო ეგრეთ წოდებულ უკვდავების იდეასთან. შედარებით უნდა ითქვას, ანუ შესაბამისად უნდა ითქვას, რომ ამ ლითონის ზოდებმა ჩაანაცვლა ადრე არსებული სასაქონლო ეკვივალენტები, როგორიც იყო, როგორც აღინიშნა, მსხვილფეხა პირუტყვი, როგორიც იყო, თქვათ, გარკვეულ დროს კონკრეტული ცხოველის ტყავები, როგორიც იყო, თქვათ, თუნდაც საკვები, ან როგორი ეკვივალენტიც იყო მაგალითად თუთუნი, თუნდაც გარკვეულ დროს. მიუხედავად იმისა, რომ შეიქმნა, ასე ვთქვათ, სისტემატიზირებული სახე ზოდების, მაინც დღის წესრიგში დადგა საკითხი, რომელი საკითხი ეხებოდა ამ ზოდების ზომას. ვინაიდან მაინც, მიუხედავად იმისა, რომ შედარებით ადვილი იყო მათი ტრანსპორტირება, შეიძლება ითქვას, რომ ზოდები მოგვევლინა ჩვენ ფულის გარკვეულ, ასე ვთქვათ, წინაპრად, ხოლო პირველი ფულის ერთეულები, რომლებიც აქტიურად გამოყენებული იყო, ლითონის მონეტები, თქვენ ხედავთ სლაიდზე, მოცემული არის ძველი დროის ლითონის მონეტები. ბუნებრივია, ლითონის მონეტები უკვე ბევრად მოსახერხებელი იყო მათი გამოყენება, როგორც ტრანსპორტირების თვალსაზრისით, ასევე იმ სასაქონლო ეკვივალენტის ფუნქციის შეთავსების და შესრულების თვალსაზრისით, რომელსაც იგი ასრულებდა. ბუნებრივია, თავის მხრივ ლითონის მონეტები, ასე ვთქვათ, გვევლინება, გარკვეულად შეიძლება მივიჩნიოთ თუ ეს სიტყვა გამოდგება, ანუ წინაპრებად დღევანდელ დღეს არსებული ქაღალდის ფულის. შესაბამისად, როგორც ჩვენ ვხედავთ, გაცვლის ხელშეკრულებამ წარმოშვა იმის აუცილებლობა, რომ ასე ვთქვათ, შემოღებულ
ანუ გაცვლის ხელშეკრულებაზე დაფუძნებით, თუ შეიძლება ასე ითქვას, წარმოშობილი იყო ხელშეკრულების ახალი ტიპი, როგორი ხელშეკრულებაც არის ნასყიდობის ხელშეკრულება. ჩვენ ნახავთ, რომ მოქმედი დეფინიცია ნასყიდობის ხელშეკრულებასთან მიმართებაში გულისხმობს, რომ ნასყიდობისას უნდა იქნეს გადახდილი ფასი. რაც თავის მხრივ შემდეგ ანუ შევეხებით ამ საკითხებს, ანუ ფასში იგულისხმება ფულადი ერთეული და ბუნებრივი არის ერთი საქონლის მეორე საქონელზე გაცვლა ვერასდროს ვერ იქნება აქმული დღევანდელი განმოსახედიდან ბუნებრივია ნასყიდობის ხელშეკრულების ეკვივალენტად, ვინაიდან სხვადასხვა ნივთების გაცვლის დროს ხელშეკრულება, რომელ ხელშეკრულებაც იდება მხარეებს შორის, წარმოადგენს გაცვლის ხელშეკრულებას. პოზიტიურ სამართლის გაჩენასთან, ანუ პოზიტიურ სამართალში გულისხმობ ბუნებრივია დაწერილ კანონმდებლობას, შეიძლება ითქვას, რომ გაჩნდა ნასყიდობის ხელშეკრულების სამართლებრივი რეგულირების აუცილებლობის საკითხი, ზუსტად იგივე იმ მიზეზებზე დაყრდნობით, რა მიზეზებზე დაყრდნობითაც შეიძლება ზოგადად პოზიტიური კანონმდებლობის არსებობის აუცილებლობა. რამოდენიმე სიტყვით მინდა შევეხო ნასყიდობის ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, მოხსენიებას სამართლის ძეგლებში, როგორც ქართულ, ისევე ასე ვთქვათ, უცხო ქვეყნებში მოპოვებულ სამართლის ძეგლებში. ასე მაგალითად, ნასყიდობის ხელშეკრულების პოზიტიურ სამართლებრივ, ანუ დაწერილი, ასე ვთქვათ, რეგულირება ჩვენ არ გვხვდება პირველად რომში, როგორც ამას ზოგიერთი მკვლევარი მიიჩნევს, და ბევრად უფრო მეც საუკუნეს ითვლის. ასე მაგალითად, თქვენ სლაიდზე ხედავთ ხამურაბის კანონების სტელას, რომელიც თარიღდება, თუ არ ვიცი, ძველი წელთაღრიცხვით დაახლოებით 1810-1750 წლებით, და არის წარწერა, რომელიც არის, ასე თქვა, თარგმნილი ქართულ ენაზე და რომელიც გულისხმობს, რომ შინ არც ერთს უკეთ თუ კაცი მონას ან და მონაკს იყიდის და ერთი თვის გასვლამდე ბნე და მოულის, შეუძლია გამყიდველს დაუბრუნოს მყიდველი გადახდილ ვერსხს უკანვე მიიღებს. როგორც ჩვენ ხედავთ, ანუ გადახდა ხდება ფულადი ერთეულის სახით, როგორაც გვევლინება ვერცხლი, ანუ სასაქველო ეკვივალენტს გულისხმობ. და ნუ მართალი არის, მოქმედი კანონმდებლობა ბუნებრივია არიცნობს სამოქალაქო ბრუნვის ობიექტს, რომელ ობიექტადაც აქ გვევლინება ჩვენ მონა, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ იმ დროს იმ ტერიტორიაზე, რომელ ტერიტორიაზე ვრცელდებოდა ხამურაბის კანონები, მონა მიიჩნეოდა ჩვეულებრივ სამოქალაქო სამართლის ბრუნვის ობიექტად. რაც შეეხება ძველ რომს, ძველ რომში ნასყიდობა, ანუ იყო მოძღვრება, მთელი მოძღვრება ნასყიდობის ხელშეკრულების შესახებ, და თქვენ ხედავთ ან წინადადებას emptio venditio, ანუ უნდა არსებობდეს ორი რამ, ეს არის ნასყიდობისათვის უნდა არსებობდეს ორი რამ, პირველი არის მერქსი, ანუ ნივთი, და მეორე არის ფასი, პრეტიუმი. აქედან არის ზუსტად გამოთქვა მერქსეთ პრეტიუმ. ორი რამ რაც აუცილებელია ნასყიდობისათვის, უკაცრავად, ძველ რომში გამყიდველი ვენდიტორი ვალდებული იყო მყიდველისათვის, ანუ ემპტორისათვის გადაეცა ნივთი, ანუ მერქსი, ხოლო მყიდველი ვალდებული იყო გადაეცა გამყიდველისათვის ნივთის ფასი, პრეტიუმი. როგორც ხედავთ, ის დეფინიცია, რომელიც დეფინიციაც ქვედებდა ძველ რომში, პრაქტიკულად იმ დეფინიციის იდენტური არის, რომელიც დღევანდელ დღეს, ანუ 2011 წელს გვაქვს თუნდაც ჩვენ საქართველოში სამოქალაქო კოდექსში ფიქსირებული, როგორც დეფინიციური მუხლი, რომელიც განსაზღვრავს ნასყიდობის ცნებას. უნდა აღინიშნოს, რომ ძველ რომში ხდებოდა, ანუ შესაძლებელი იყო ნასყიდობის ხელშეკრულების დადება ასევე სამომავლო ქონებასთან დაკავშირებით, და ასეთ ხელშეკრულებას ძველ რომში მიიჩნევდნენ, როგორც გადადების პირობით დადებულ ხელშეკრულებას. და ასევე აქ უნდა აუცილებლად აღინიშნოს, რომ ძველ რომში ნასყიდობის საგნად შესაძლებელია ყოფილიყო ასევე არემატერიალური ქონებრივი სიკეთე, ანუ არახელშესახები, არასხეულებრივი ნივთები, რომელსაც ეწოდებოდა rex incorporales. რაც შეეხება საქართველოს, საქართველოში
უნდა აღინიშნოს, რომ უკვე მე-6 საუკუნეში, ანუ ჩვენი წელთაღრიცხვით, არსებობდა როგორც ნასყიდობის ხელშეკრულების სამართლებრივი ინსტიტუტი, ისე მისი აღნიშნული სიტყვა ტერმინი, კერძოდ კი ნასყიდობის ინდროინდელი სინონიმი, სყიდვაი, განყიდვაი. სამართლიანად აღნიშნავს ივანე ჯავახიშვილი, რომ სყიდვა სხვის საკუთრების ნებაყოფლობითი ურთიერთშეთანხმებითა და ფასის მიცემით მიღებსა და ეგრეთ წოდებულ გასაკუთრებას ნიშნავდა. პირველი ქართული წარწერა, რომელიც მიწის ნასყიდობის ფაქტს ადასტურებს, არის ქვაჯვარზე ამოკვეთილი და მე-6 საუკუნით თარიღდება, დათარიღება მოცემული არის პროფესორი აკაკიშანიძის მიერ და ეს წარწერა ცნობილი არის როგორც წყისის წარწერა. აქვე მინდა აღნიშნო, რომ სულხან-საბას, ასე ვთქვათ, მოღვაწეობის პერიოდში სულხან-საბას მიერ შედგენილ ლექსიკონში, ანუ სიტყვის კონაში, მოცემული არის საკმაოდ ბევრი ტერმინი, რომელიც მოწმობს ამ ხელშეკრულების აქტიურ გამოყენებას იმდროინდელ საქართველოში. ასე მაგალითად არის ტერმინები, რომლებიც აღნიშნავს ნასყიდობის საგანს, ანუ ნასყიდობის ხელშეკრულების ობიექტს, და ეს ტერმინები მოხსენებული აქვს, ანუ მოცემული, განმარტებული აქვს სულხან-საბას. გულისხმობ ტერმინებს ნასყიდი, გამონასყიდი, მონასყიდი, მოსყიდული, ხოლო თქვათ სყიდვა, სყიდვის, ასე ვთქვათ, მონაწილეთ აღსანიშნავად, იგი განმარტავს ისე ტერმინებს, როგორც არის გამსყიდველი, ხოლო იმ პირის აღსანიშნავად, ვინ სყიდის, და მსყიდველი იმ პირის აღსანიშნავად, რომელიც სყიდულობს. მოგვიანებით სულხან-საბა ასევე განმარტავს სიტყვა ტერმინებს, როგორც არის ნასყიდი, სყიდვა, მოსყიდვა, გასყიდვა, გამსყიდველი, მსყიდველი, სასყიდელი, უსასყიდლო და სყიდული. თქვენ შეგიძლიათ ამ ტერმინების, ასე ვთქვათ, სულხან-საბას მიერ მოცემულ განსაზღვრებებს გაეცნოთ მის ლექსიკონის თანამედროვე რედაქციაში, რომელიც ხელმისაწვდომი არის უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში. როგორც ხედავთ, საქართველოს უკვე მე-6 საუკუნიდან არსებობს გარკვეული რეგულირება ნასყიდობის ხელშეკრულების, მაგრამ უნდა აღინიშნოს იმის შესახებ, რომ თუ რა ხდებოდა საქართველოში და ზოგადად ნასყიდობის ხელშეკრულებასთან მიმართებაში, ასე ვთქვათ, საქართველოს გასაბჭოების პერიოდში. ანუ საბჭოთა პერიოდი ხელს უშლიდა ნასყიდობის სამართლებრივი ინსტიტუტის განვითარებას, ვინაიდან პრაქტიკულად მთელი სასაქონლო წარმოება ემყარებოდა სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ წარმოების საშუალებას და შესაბამისად მის, ანუ სახელმწიფო საკუთრებას წარმოადგენდა. როგორც ხედავთ, ნასყიდობის როგორც სამართლის ინსტიტუტის და როგორც სამართალ ურთიერთობისას გამოსაყენებელი ხელშეკრულების შინაარსობრივი და რაოდენობრივი განვითარება პირდაპირ კავშირში არის საკუთრების ინსტიტუტის არსებობასთან და უფრო მეტიც ამ ინსტიტუტის მაღალ განვითარებასთან და მდგრადობასთან. საქართველოში საბჭოური სამართლის გრევამ და თავისუფალ საბაზრო ეკონომიკის პრინციპებზე დაფუძნებულ თანამედროვე სამართლის სისტემას გადასვლამ ხელი შეუწყო, როგორც ბუნებრივია, საკუთრების ინსტიტუტის კონსტიტუციურ გარანტიების შემოღებას, ისე მთლიანად კერძო სამართლებრივი ურთიერთობების მდგრად განვითარებას. ნასყიდობის ხელშეკრულების სამართლებრივი ინსტიტუტი მოცემული არის საქართველოს, ანუ ძირითადად მოცემულია საქართველოს სამოქალაქო კოდექსის კერძო ნაწილში. როგორც აღნიშნეთ, ამ ინსტიტუტით იწყება ვალდებულებითი კერძო სამართალი და იწყება ჩვენი სალექციო კურსი. შემდგომ, ასე ვთქვათ, ამ ლექციის შემდგომ ნაწილში ჩვენ შევეხებით უშუალოდ ნასყიდობის ინსტიტუტის ნორმატიული რეგულირების საკითხებს, ამ რეგულირების როგორც საბაზისო თეორიულ ცოდნას, ასევე რეგულირების სპეციფიურ დეტალებს.